ათივნის საზოგადო მოღვაწეს, ფოლკლორის მოამაგეს, ლოტბარს, ანსამბლების მართვესა და რუსთავის ხელმძღვანელს ანზორ ერქომაიშვილს დაბადებიდან 86 წელი შეუსრულდებოდა. ანზორ ერქომაიშვილი მშობლიურ ქალაქში გაიხსენეს. ოზურგეთის ფოლკლორის ცენტრის წინ ანზორ ერქომაიშვილის გორელიეფი ცენტრალური, სამხარეო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა, სტუმრებმა და ხელოვანმა ადამიანებმა ყვავილებით შეამკეს. უკვე მოგვიანებით ფოლკლორის ცენტრის დარბაზში გაიმართა გიორგი ჭუმბურიძის ფილმის „შავი შაშვი ჩიო“ და საპრემიერო ჩვენება. მხატვრულ ფილმში მოთხრობილია ანზორ ერქომაიშვილის შემოქმედებითი თუ პირადი ცხოვრების დეტალები. ისტორიები, რომელიც საინტერესოდაა მოთხრობილი და გადმოცემული. ჩანს ანზორ ერქომაიშვილის ურთიერთობა ოჯახთან, წინაპრებთან, საყვარელ ბაბუასთან. გაცოცხლებულია ანზორის პირველი სასცენო დებიუტის ისტორია. ბაბუის გარდაცვალების ეპიზოდი. შთამბეჭდავადაა გადმოცემული უცხოეთში ანზორ ერქომაიშვილის თავდადება ქართული, გურული ფოლკლორის მიმართ, ზრუნვა მათ მოძიებასა და შენახვაზე. ფილმში საინტერესო და რომანტიკული შტრიხია ანზორ ერქომაიშვილის და ლალე სეთურიძის სიყვარული. ჩვენების შემდეგ ისაუბრეს ფილმის შემქმნელებმა, მსახიობებმა, ხელისუფლების წარმომადგენლებმა. ბოლოს კი გაჟღერდა ფოლკლორის ცენტრის ვაჟებისა და გოგონების მიერ შესრულებული მრავალჟანრიანი. ემოციები არის ძალიან დიდი. მე ყოველთვის ვიტყვი ამას და მომავალში გავიმეორებ, რომ მე ვარ უბედნიერესი ადამიანი, რომ ხვდა ბედნიერება წილად ამ ფილმში მეთამაშა და სწორედ რომ ბატონი ანზორის ცხოვრებასთან დაკავშირებული ისტორია მოგვეყოლა ერთად და რაც ყველაზე მთავარია შემესრულებინა იმ ადამიანის სახე და გადმომეცა მისი ცხოვრების ასე ვთქვათ ფრაგმენტები, რომელმაც ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა ბატონი ანზორის და არა მარტო ბატონი ანზორის, არამედ ზოგადად ქართული ხალხური სიმღერების და ფოლკლორის გამოცოცხლებაში თუ გაღვიძებაში თუ ასე როგორც გინდა დავარქვათ. იმიტომ რომ ეს ადამიანი იყო სწორედ ის ადამიანი, რომელმაც უთხრა ბატონ ანზორიც, რომ შენ უნდა გააკეთო ის, რაც აუშვათ მე ვერ შევძელი. მაგრამ მე მაქვს ხელში ის ოქრო, რომელიც შენ უნდა გადმოგცე და შენ ეს უნდა გაუზიარო მთელ საქართველოს. და ასეც მოხდა. ბატონი ანზორი გააკეთა მართლაც არ ვიცი ვიტყოდი შეუძლებელი. იმიტომ რომ იმ პერიოდში, იმ დროში და იმ ქვეყანაში ძალიან რთული იყო ბევრი რამის კეთება. მაგრამ მან მიაღწია ამას ყველაფერს და დაუტოვა აი ამ საოცარ ბავშვებს, რომელიც ეხლა 2 წუთის წინ ჩვენთან ერთად იყვნენ და შემოგთავაზეს საოცარი მრავალჟამიერი. და მე კიდევ ერთი რამე მინდა დავამატო, რომ ბატონი ანზორი და ბედნიერება წილად მას პირადად ვიცნობდი. მართალია ჩვენ ხშირად არ ხვდებოდით ერთმანეთს, მაგრამ მასთან შეხვედრა იყო ეს ერთი დიდი ბედნიერება, იმიტომ რომ მისი აურა ზოგადად იყო სიკეთის და კეთილშობილის აურა. და მოხდა ესე, რომ აი ცხოვრებამ და ბედისწერამ აი ასე და აქამდე მიგვიყვანა. აქ არის გამოყენებული დოკუმენტალური ისტორია. ფაქტიურად ეს ბატონო ანზორმა თვითონ დაწერა ცხოვრებაში, თვითონ შექმნა ეს თავისი ხელებით, თავისი ცხოვრების წესი ეს იყო და რაც ამ ფილმში არის ასახული, ეს ძალიან კარგია, მე ვფიქრობ მომავალი თაობისთვის, ვინაიდან თვითონ ეს სურათი რო დარჩება, ის რაც აქ ითქვა ამ ფილმში, ვფიქრობ რომ ყველას საინტერესო იქნება. დეტალებში არ შევალ, მე უნდა ნახოს ყველამ და აი რა ძალა აქვს სიმღერას, რა ძალა აქვს სამშობლოს სიყვარულს, რა ძალა აქვს მაგალითად აი 3-ვე თაობას, 4-ვე თაობას ოჯახში, რა ძალა აქვს გურიას ბოლოს და ბოლოს, იმიტომ რომ გურული პოლიფონია ეს არის აბსოლუტურად სხვა სიმაღლეზე მდგარი ხელოვნება. ეს სოფლიო აღიარა.
ამიტომ ეს არის განცდა ჩემთვის და ჩემთვის იყო რაღაცნაირი მეგობრული გამოწვევა, ჩემი დიდი მეგობრის ასევე, იმიტომ რომ ბატონი ანზორი მე ახალგაზრდა ვიყავი, როცა ჩვენ მეგობრობა დავიწყეთ და მე ეს მივიღე ჩვეულებრივ შემოთავაზებად და ისეთი ემოცია მოდიოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ განცდა იყო თვითონ აი ამ ფილმში მონაწილეობის მიღება, ვინაიდან მე ქალბატონ ეთორისაც ახლოს ვიცნობდი სიცოცხლეში და ზოგადად აი ეს დიდი ერქომაიშვილების გვარი ხო კიდევ ცალკე თემატიკაა და ფანტასტიკური. ამიტომ ვიგრობ რომ დღევანდელი დღე იყო განსაკუთრებულად კარგი, მის გარეშე აღნიშნავთ უკვე მე რამოდენიმე დაბადების დღეს და ვიგრობ რომ აქ არის მისი სული და აქ ტრიალებს მისი ასე ვთქვათ სტუმართ მასპინძლობა და დიდი გურულობა. ემოციები თვარ სავსე და სიმართლე გითხრა ძალიან ვღელავდი, იმიტომ რომ გურულ მაყურებელთან შეხვედრა, გურულ მსმენელთან შეხვედრა კიდე სხვა პასუხისმგებლობაა და სულ სხვა ასე ვთქვათ მეტრამეს მოითხოვს პირადად ჩემგან და მაინტერესებდა როგორ დამხვდებოდნენ და მიხარია რომ ძალიან გულით, ძალიან თბილად და ძალიან დიდი ემოციებით ჩატარდა ეს საღამო და მადლობა გურიას და გურულებს და აქაურ მერიას და ყველა იმ ადამიანს, ვინც ესეთი თბილი დახვედრა მოგვიწყო და რა ვიცი, ეს მთელი ცხოვრება გამყვება. რაც შეეხება თვითონ ფილმს, მადლობა მინდა ასევე გადაუხადო კულტურის სამინისტროს, ჩვენს კინემატოგრაფიულ ეროვნულ ცენტრს და ყველა იმ ადამიანს, ვინც მიიღო მონაწილეობა ფილმის შექმნაში. ბატონი ანზორის ხვაწლი დაუფასებელი ნამდვილად არ ყოფილა საქართველოში, ყოველთვის აღნიშნავდნენ მის უდიდეს ღვაწლს, მაგრამ რაც უფრო მეტი იქნება გამოხატულება სხვადასხვა ფორმით, ეს იქნება ფილმი, წიგნი, თუ რაიმე სხვა ხელოვნების, ასე ვთქვათ, ნაწარმოები, სადაც აღწერილი იქნება მისი უდიდესი კვალი, მით უფრო კარგია, იმიტომ რომ მეტ ადამიანს შევატყობინებთ ამის შესახებ და რაც მთავარია მომავალ თაობას და იმედია ეს გაგრძელდება ეს კულტურული და ეს ხელოვნების დიდი ზეიმი, რომელიც დაგვიტოვა ბატონმა ანზორმა და ჩვენ შეძლების დააბარად უნდა გავაგრძელოთ. დღეს ოზურგეთი პატივს მიაგებს ქართული ხალხური სიმღერისა და საგალობლების დიდ მკვლევარსა და შემსრულებელს ბატონ ანზორ ერქომაიშვილს, რომელსაც დღეს 86 წელი შეუსრულდებოდა. პატივი მივაგეთ მის ხსოვნას მემორიალურ დაფასთან, შემდეგ კი ფოლკლორის ცენტრში გიორგი ჭუმბურიძის ფილმის ჩვენება გაიმართა, რომელსაც ოზურგეთის მერიამ ხარი დაუჭირა. ბატონი ანზორის ღვაწლი ქართული კულტურის წინაშე ფასდაუდებელია, მისი მემკვიდრეობა კი მომავალ თაობებს სამუდამოდ დარჩება. უკვდავია ქართული სიმღერა, ბაბუ, უკვდავი.